მოგესალმებით, ეთერშია გურიის სახალი ამბები. სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. გრიგოლეთი ქობულეთის გზის 3 კილომეტრიანი მონაკვეთის სამშენებლო სამუშაოები საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ირაკლი ქარსელაძემ სამხარეო და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად მოინახულა. Grigoliti Kobuletis magistraluri gzis mshenoblobis proekti moitsavs 14 kilometriani, 4 gzoliani asfalt betonis gzis, 22 sakhide gadasasulelis, 4 satransporto kvanzis, tsqalgamtari milebisa da mitsiskvesha gadasasulelebis mshenoblobas, romelits Evropis sainvesticio bankis finansuri khardacherit khortsialdeba da misi ghirebuleba 228 milion lari shiadges. Umnishvelovanesi dasquliti samushaoebi mimdinareobs. Grigoleti Kobuletis monakvetan mimartebashi mogexsenebat 14 kilometriani monakvetan 11 kilometri uke gaxsnelia da qolani sargeblot magram darchenelia 3 kilometriani kritikuli monakveti robelits uzunalqobs aghnishnuli Grigoleti Kobuletis monakvetis pirdapir mas uke samtredia Grigoletis dasrulebul monakvetebtan shetsabamisat intensiurat mimdinareobs ak samushaoebi aris gamoqoebi Razet intensivurat saubrobt contractor companie san sa zetem khedolo companie san imisatvis rom mat gazardon shetsabamisi mobilizatsia da resursebi am qualapris gatvalitsirebit gegma romeli chven gagvachnia gulisqobs rom tsels dasruldes autsileblat agnishuli monakveti imdagvarat rom realurat ukve samtradia grigoleti pirdapir daukavshirdes kobuleti shemouliti gzis monakvets rats tavisqriv ratkmaunda mishnalovania როგორც ზაფხულის სეზონისთვის, ასევე ყოველდღიურობისთვის, იმისათვის, რომ უფრო სწრაფად, უფრო უსაფრთხო და უფრო კომფორტულად მოხდეს დასავლეთ საქართველოში მაგისტრალური გზებით გადაადგილება. დაათვალიერეთ გრიგოლეთი ქობულეთის ჩქაროსნული მაგისტრალის დარჩენილი 3 კილომეტრიანი მონაკვეთის სამშენებლო სამუშაოები პროცესი აქტიურ ფაზაშია. Da, პროექტის დასრულების შემდგომ ჩვენ უკვე გვექნება შესაძლებლობა, რომ უფრო სწრაფად და უსაფრთხოდ და კომფორტულად შეგვეძლოს გადაადგილება ჩქაროსნულ მაგისტრალზე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული მაგისტრალის დასრულება ხელშეუწყობს რეგიონში ტურიზმის განვითარებას და ნაკადების შემოდინებას, რადგან ეს გზა მიდის ისეთ ტურისტულ ობიექტებთან, როგორიც არის ბლექსი არენა, დენდროლოგიური პარკი, მუსიკოსთა პარკი და სხვა მნიშვნელოვანი ტურისტული ობიექტები, რომელიც გვაქვს ჩვენს რეგიონში. Სამუშაოები აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს, სამუშაოების დასრულების შემდეგ ჩვენი მოსახლეობა ისარგებლებს უსაფრთხო ტრანსპორტირებით, ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ამ ლოტების დასრულების შემდეგ ჩვენს მუნიციპალიტეტში გამავალი საერთაშორისო მნიშვნელობის ავტომაგისტრალი საერთო ჯამში დასრულდება. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფლებში ახალი საბავშვო ბაღების მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობს, ნახეთ თემის დეტალები ჩვენ სიუჟეტში. Ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფლებში, ნიგუზიანში, ნინოშვილში, აკეთში, ღრმაღელესა და გულიანში ბაღების მშენებლობის პროექტს საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს და მის შესასრულებლად 7,124,326 მილიონი ლარი გამოიღო. მიმდინარე სამუშაოებს გურის მხარეში სახელმწიფო რწმუნებული გიორგი ურუშაძე, მუნიციპალური განვითარების ფონდის დირექტორის პირველი მოადგილე გიორგი ციბაძე და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები გაიცნო. საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის დირექტორის მოადგილესთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში დაათვალიერეთ 5 ახალი საბავშვო ბაღის სამშენებლო სამუშაოები. Სამუშაო პროცესი აქტიურად მიმდინარეობს და შედეგად ჩვენ მივიღებთ განახლებულ ინფრასტრუქტურას, სადაც ჩვენი მომავალი თაობა შეძლებს უსაფრთხო თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილ ადაპტირებულ გარემოში შეძლონ სწავლა განათლების მიღება. Პროექტის ჯამური ღირებულება, რომელსაც მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს, აღემატება 7 მილიონ ლარს. Მუნიციპალური განვითარების ფონდის დაკვეთით მთელი საქართველოს მასშტაბით ხორციელდება საბავშვო ბაღების მშენებლობა რეაბილიტაციის პროცესი, უკვე 328 ბაღის მშენებლობა რეაბილიტაციაზე ხელშეკრულებები დადებულია, რაც დაახლოებით 500 მილიონ ლარზე მეტი ღირებულება შეადგენს. ახლა ჩვენ იმყოფებით
Gurii regiunii, care tot sahamțeco, zone bultan de adgilobru, Helis Hrebastan, iar tot ce în Boviare, Lanci Hutis, municipalitate, Hutis Bari, Hutis Ahali Bari, Pșene Blobar, Omlis Helsekulebit, Tageg Miliari, Dasruleba, Ivlisidan, Septembrie, Perioci, Hutis Bari, Activul Fazașiari, Zalian Kargitempia, Ciamurcene, Aranairi, Arari, Schema Grafiti, Samușel, Tan Mimar Tebași și Samușat, Kamut Kopt, Imetsro, Aranairi, Kamut Soebi, Damate Bitiari, am perioadă de ce mi-i rept, tasulebu infrastructura, suke, ahali sa salut, mi-i stasat ca și sus. Respondi sa arumar generația, da, sahed zbor, tu nebul tener, ta ta adgil zemo, mi-a hulat un dinar, sa mușo, mi-a dagit hatro, sa mușo, mi-a activ regim și un dinar, obs, da, gegma grafic, tu un dinar, obs, suke, orieta sa zdot, hitlis, da, orieta sa zdot, hitlis, da, hitlis, sa salut, li sa tu spau, și obse, kneba, ahali confortul, da, adaptirebuli bagevi, mi-a da, hoela smadlo bagada uhado, mi-a da, lanșcu dis municipalitate, har sucer, sa am proiectis, ta horțelebaș. Lanchuti poti batumi zugdidi partia mokalakebis tsevrebis dasavlet sakartvelos 4 kalashi sapensio sesxebit dazaralebul mokalakeebs shekhten da Liberty Bankis adgilobrev filialebs dazaralebuli pensionerebis 400-amde ganzkhadebit mimartes. Partia mokalakeebi rogorc tavadatskhadeben bankisgan dazaralebul pensionerebs lanchutshi shekhten da mkhardajera aghutkves. Iseve rogorc lanchutshi pensionerebs qvela kalakshi identuri problemebi aguda atskhadeben rom bankma isini moatqva. Sesxi pandemiis dros tvitneburat 2 da 3 tvit egret tsodebuli sashegavado periodit gadauada da sanatslot bankis vali 2 da 3 tslit gauhangzilat. Pensionerebis didma natilma su akhlakhan gaigo rom iseti tipis sesxi aghts damkitsebuli რომლის ძირით პროცენტებთან ერთად საერთოდ არიფარება და უსასრულოდ გრძელდება. მოვაჩინეთ და დავიწყეთ ამაზე ძალიან აქტიური ბრძოლა. 2017 წელსმა გამოტანილი სესხი. Ხო და ვიხდი 45-ს ყველა თვეში მაჭრიან. Ხო და თავი მაინც კიდევ მაქვს, არაფერი არ აქტება, გაქვს ოვერდრაფტიო. Არავის არ უთქვია რომ მე ასეთი მასთომაძლევდნენ, არ უთქვიათ. Მე მეკონა ისე სესხი მინდოდა და გამოვარდი და მე გავიქია ახლა ოდრაფტი მქონი. 2019 წელში გამოვიტანე სესხი მარტის თვეში. Მე არ ვიცოდი რა სესხი იყო და მე დამაინტერესა ძირს რამდენი მოაგდა რომ მივედი ლიბერჩი გაყინული გაქვს 2000 ლარი ვარაკლდება პროცენტი მიგვაქვს და თუ შემოიტანო 200 ლარსო ჩვეულებრივ სესზე გადაგიყვანთ. 700 შევიტანე. Dreamde vzolu, tbilisi shevitane ganatskhadi tavarshi liberchi igot. Arapeli pasukhi ar migvihia da dreamde a vzolov da ravitsi. Imedi mak. Ro es gaketdeba da khalki sul samovitkvamt. 5 zelze metia da tavshi mitqnes ro daikviteba o zirits. Da modga tqvili. Ara es esestun khonda. Pandemiis drosats, nu davreke ro ar mindoda. Da kat katishi sarte telefoni ar pasukhos da is tlian pensias mitserden pandemiis dros. Da meore shemtkhoshi gavaptkhine ro ar gamomitserot met. Di akhla me 6 tselia. Pensiaze adamiani sheileba gaqges. Dagvaqzgen zurgze ra pensiemis. Me pensiemis daazgen zurgs. Pensionerebs aqt 3 sakhis problema Liberty Bankis gan shekhnili, es ari magali protsenti, es aris overdrafti, romelzets dziri arifareba da mat mier gadaghtili tanxa, qoveltviuri tanxa midis mkholod bankis momsakhurebis sakomisioshi da mesame es ari gadavadebuli sesxebi pandemiis dros, rodesats titkos shegavati shestavazes სამი თვე არ ჩამოაჭრეს თანხა, მაგრამ მათი სესხები გაზარდეს ვადაში 2, 3 და 4 წლით. Ჩვენ ხვდებით პენსიონერებს, ვეხმარებით მათ განცხადების დაწერაში, რადგან როდესაც ისინი დამოუკიდებლად აკითხავენ ბანკს განცხადებით, ბანკი უარსეუბნება განცხადებების ჩაბარებაზე. ამიტომ ჩვენ ესე დავყვებით მათ და მათთან ერთად მიუმართავთ Liberty Bankს. Გარდა ამისა, ჩვენ შეტანილი გვაქვს 13 თებერვალს სარჩელი სასამართლოში. Ჩვენ დაბარებული ყავდა ინტერპელაციის წესით ნათია თურნავა, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. Ჩვენ ყველა ღონეს მიუმართავთ იმისთვის, რომ ამ ადამიანებს შევუმსუბუქოთ ყოფა. ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა.
Budapeștis gareubaši mdebare am gadamamușaubel karhanaši, rusuli navtobi milsaden megobrobi chedis. Ucrainaši rusetis rulmaštabiani șeđri șemdeg, Eurokavshirma rusuli navtobis importii akrzala. Magram ungreti amtkicebda, rom mitzodebis diversifikacia ar șeđzlu. Amitom gamonaklisis tašoba moitkhova. Šedegad, ahla is Eurokavshirši rusuli energiis udidesi momkhmarebelia. Kholod ianuarši, man rusetisgan 343 milioni dolari zghirebulebis navtobi șeđzina. Amastan ungreči, ruseti ahal birtul elektrosadgurs ašenebs. Kievi atskhadebs, rom ruseti energetiki dan miigebul shemosavals ukrainelebis mosaklavat iaraghi shesqidvaze kharjavs. Ungretis premier ministri uars ambobs motsodebebze rusettan ekonomikuri kavshirebi gaqvitos. Brüssel Ucraina strategia io latvanyosham meg Ukrainis mimart Brüsseli strategiam damghupeli martsghi ganitsada ara mkholod brzolis valze sadats katastrofuli vitareba aramet saertashoriso politikashits amaud vambobdit rom es ori slavi khalkhis dzmuri omia da ara chveni Orbani akritikebs rusetis tsinaagdeg Eurokavshiris sanktsieps da bulka europuli dakhmareba ukrainistvis da mimdinare kviris or shabatamde da aqona NATO-shi shvedetis gatsevrianebis ratifitsireba Analitikosi Peter Kreko ambobs rom Orbanma Ungreti Eurokavshirisgan gariqa. Orbanis mzgavsat aravin tsasula asashors demokratiuli institutebis ganadgurebashi, dasavlur institutsiur sistemebtan dapirispirebashi, rusettan da chinetan urtiertoebis ganvitarebashi. Sartkelisa da gzis iniciativis farglebshi, chineti 3.8 miliardi dolari dafinanseps chkarosnul kenigzas, Budapeshtidan Serbetis dedakhalak Belgradamde. 2022 წელს ამ პროგრამის ფარგლებში უნგრეთი ჩინური ინვესტიციების უმსხვილეს გლობალურ მიმღებთა შორის იყო. უნგრეთის პარლამენტმა თვითნებურად შეიმუშავა და სასწრაფოდ მიიღო რეგულაციები, რათა თავიდან აიცილოს რაიმე შიდა ან გარეზე დამხედველობა ატომურ ელექტროსადგურში რუსულ ინვესტიციებზე, ან ჩინეთის ინვესტიციებზე ბელგრადიდან ბუდაპეშტამდე, შენებარე სარკინიგზო ხაზებში. ეს არის მთავარი ინვესტიცია უნგრეთის კონტექსტში. ეს უპრეცედენტოა. Ungretis mtavroba korupciis shesakhe braldebebs uarqobs da ambobs rom investitsiis detalebi saidumlod chinetis seskhebis uzrunvel saqopad inakheboda. Krekos tkmit chinettan da rusettan ungretis tbili urtiertobebi geopolitikur gatvlebs epudzneba. Sadats chinetsa da dasavlet shoris tsiviombis tipis akhali konflikti ibadeba. Orban surs amorshoris khidis roli sheasrulos. Es aseve upro metad ukavshirdeba mosazrebas rom titkos dasavluri liberaluri demokratiuli tsesregi ishleba. Და უნდა ვეძებოთ ახალი მოდელები. Იქნება ეს რუსეთში თუ ჩინეთში. ეს არის მკვეთრი შემობრუნება უნგრეთისთვის, რომელიც კომუნისტური მმართველობის შემდეგ ევროკავშირისა და ნატოს წევრობისკენ ისწრაფოდა და ორივე გაერთიანების ნაწილი გახდა. ბუდაპეშტში მდებარე ეს მონუმენტი 1956 წელს საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ აჯანყებას აღნიშნავს, რომელიც მოსკოვმა სასტიკად ჩააქშო და 1989 წლამდე უნგრეთში დემოკრატიული მმართველობა არ დაბრუნებულა. Მაგრამ ახლა ქვეყანაში დემოკრატიის და რუსეთის გავლენის გაძლიერებასთან დაკავშირებით შეშფოთება იზრდება. ჰენრი რიჯველი, ქართლო შარაშენიძე, ამერიკის ხმა. ეს გახდა ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. Მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ.